Etershia Kurieri, 12 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. საჰაერო იერიში კიევში ჭურვი ორ საცხოვრებელ კორპუსს მოხდა. შენობა ჩამოიშალა, გაჩნდა ხანძარი, დაიღუპა ერთი ადამიანი, რამდენიმე დაშავდა. დაბომბვის შედეგად ჩერნიგოვში პურის რიგში მყოფი 13 ადამიანი დაიღუპა. ბრძოლა გრძელდება იზიუმში უკრაინელები ოკუპანტების მოგერიებას ცდილობენ. მთელი ღამის განმავლობაში მობამდე რუსები რუბიჟდეს. დაზიანებულია 27 საცხოვრებელი სახლი. სკოლის შენობა დაბომბეს ღამით ხარკოვის ოლქშიც. რუსმა სამხედროებმა იერიში მიტანეს ქალაქ სანძეზეც განადგურდა სამხედრო ინფრასტრუქტურა. ჩვენ ახლა ლვოვს და ბექა პაწურაშვილს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. ბექა, რა ხდებოდა პირველ რიგში ღამით იმ ტერიტორიაზე, სადაც თქვენ მუშაობთ და რა ვითარებაა ახლა? დასავლეთ ნაწილში არის გაცილებით მშვიდი ვითარება, ღამის განმავლობაში მხოლოდ ერთხელ იყო განგაშის სიგნალი დაახლოებით გამთენიისას 4 საათზე, ამის შემდეგ უკვე აღარ ყოფილა იმის საფრთხე, რომ დაიბომბებოდა ქალაქი, თუმცა ნუ როგორც თქვით, აქ არანაირი საფრთხე არ ქონია ადგილობრივ მოსახლეობას. ოდნავ აღმოსავლეთით რივნეში იყო დაბომბვა ჯერ კიდევ ღამის 12 საათზე დაახლოებით, თუმცა აქაც დღეს ამბობდა მერი ადგილობრივი, რომ არ ყოფილა მსხვერპლი, არის დაშავებული ერთი ადამიანის შესახებ ინფორმაცია. ძირითადი შეტევის სამიზნე კვლავ არის კიევი, ხარკოვი, როგორც თქვა კიევში ერთი ადამიანის დაღუპვის შესახებ გავრცელდა ინფორმაცია, მას შემდეგ რაც დაიბომბა მორიგჯერზე კიდევ ერთი საცხოვრებელი კორპუსი, აქ იყო ხანძარიც და არის ინფორმაცია სამი დაშავებულის შესახებ. ხარკოვში კიდევ ერთი სკოლა განადგურდა, აქაც არის დიდი ალბათობით მსხვერპლის ზუსტდება მონაცემები, კიდევ ერთი ადმინისტრაციული შენობა, საზოგადოებრივი ცენტრი არის ასევე სრულად დაანგრეული ხარკოვში, სადაც იყო ძლიერი ხანძარიც. განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს ახლა რა ხდება მარიუპოლში, როგორც ცნობილია გუშინ დაიბომბა თეატრის შენობა, სადაც სხვადასხვა მონაცემებით 1000-დან 1500-მდე ადამიანი აფარებდა თავს. ჯერ კიდევ წინა დღეებში იყო გავრცელებული ვიდეო კადრები, სადაც ადგილობრივები ყვებოდნენ თუ რამ ძიმე ვითარება იყო იქ და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ამ შენობის უსაფრთხოება ჰუმანიტარული თვალსაზრისით. ასევე გავრცელდა მედიაში სატელიტური ფოტოები, სადაც ჩანს ეს შენობა ვიდრე დაიბომბებოდა და შენობის წინა და უკანა მხარეს არის დიდი წარწერები, რომ აქ არიან ბავშვები, პირდაპირ ასეთი წარწერა იყო. ეს იმისთვის სწორედ რომ გაეთვალისწინებინათ თუ იქნებოდა შეტევის საფრთხე, დაენახათ და არ დაებომბათ ეს შენობა, თუმცა მთელი ირონია ამ ამბის ის არის, რომ სწორედ თეატრის შენობა დაიბომბა და ჯერჯერობით არ არსებობს დაზუსტებული ცნობები. თუმცა ვიცით ის, რომ მინიმუმ 1000 ადამიანი აფარებდა ამ შენობას თავს და მათ შორის მეტწილად იყვნენ ქალები და ბავშვები. როგორც თქვით, ძირითადად კვლავ არის იერიშები სამოქალაქო ობიექტებზე და არის აი ასეთი ძალიან ტრაგიკული შემთხვევები, როგორც კიევში, ასევე ხარკოვში და სხვა ქალაქებში. მარიუპოლში ბუნებრივია ყველაზე მეტად, ყველაზე ინტენსიური იერიშები მთელი ამ კვირების განმავლობაში სწორედ მარიუპოლზე მიმდინარეობს. პარალელურად სამხედრო დანაკარგების შესახებ, რუსეთის სამხედრო დანაკარგების შესახებ საუბრობს უკრაინის გენერალური შტაბი, სამხედრო შტაბი. აქ ამბობენ, რომ ყოველდღიურად უფრო მეტ დანაკარგს განიცდის. იყო სხვადასხვა ინფორმაციები საჰაერო თავდასხმების მოგერიებასთან დაკავშირებით და საფრენი აპარატების განადგურებასთან დაკავშირებით. ასევე უკრაინის გენშტაბში ირწმუნებიან, რომ რუსებს უწევთ ხმელეთზე პოზიციების დათმობაც. უკრაინის შეიარაღებული ძალები აგრძელებენ იერიშს მტრის ჯარების ჯგუფებზე, რომლებიც ცდილობენ გააერთიანონ და დაიცვან უკვე დაკავებული ტერიტორიები. მოწინააღმდეგის დანაკარგები ამ ეტაპზე ზუსტდება. განადგურებულია საოკუპაციო ძალების 10 საფრენი აპარატი. მათ დიდი პრობლემები აქვს საბრძოლო და დამხმარე ქვედანაყოფების დაკომპლექტებასთან დაკავშირებით. თავის მხრივ მტერი აგრძელებს სარაკეტო იერიშს უკრაინის ქალაქების ინფრასტრუქტურასა და მჭიდროდ დასახლებულ რაიონებზე. ასევე ოკუპანტები განაგრძობენ კიბერშეტევებსაც. იხშობა სატელევიზიო და რადიო სიგნალები. მოწინააღმდეგის სამხედროებს აქვთ ფსიქოლოგიური პრობლემებიც, რამაც გამოიწვია დეზერტირების რაოდენობის ზრდა. მათი დიდი ნაწილი უარს ამბობს უკრაინის წინააღმდეგ მოქმედებაზეც. Clouded problem is armed against მოსახლეობის ევაკუაცია ცხელი წერტილებიდან გუშინ ნახეთ რომ ზაპოროჟიეში კოლონა დაბომბეს დაცხრილეს როდესაც გრადებით განხორციელდა შეტევა როდესაც მშვიდობიანი მოქალაქეები გამოყავდათ დღესაც არის გახსნილი არაერთი ჰუმანიტარული კორიდორი ეგრეთ წოდებული მწვანე კორიდორი მათ შორის დიდი ალბათობით დაემატება კიევის მიმართულებაც გუშინ იქ გამკაცრებული კომენდანტის წესების გათვალისწინებით ვერ მოხერხდა ხალხის ევაკუაცია ასევე პრობლემა იყო მარიუპოლში შესვლასთან დაკავშირებით ჰუმანიტარული ტვირთების და იქიდან ადგილობრივების გამოყვანასთან დაკავშირებით დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრეს მწვანე კორიდორების მიმართულებებთან დაკავშირებით და გამართა მორიგი ბრიფინგი ამ თემაზე. На сьогодні погоджено 9 гуманітарних коридорів. Დღეს ამოქმედება 9 ჰუმანიტარული დერეფანი პროდუქტებითა და მედიკამენტებით დატვირთული ჰუმანიტარული კოლონები დაიძრებიან ჰოსტომელის, ბუჩას, ასევე ხარკოვის მიმართულებითაც. Ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად მოვიცვათ ყველა ბლოკირებული ქალაქი თუ სოფელი. ასევე ვმუშაობთ იმისთვის, რომ მოხდეს დატყვევებული მშვიდობიანი მოქალაქეების გათავისუფლება. Ავამოქმედებთ ასევე ნაციონალურ ინფორმაციულ ბიუროს, ჟენევის კონვენციის შესაბამისად სამხედრო ტყვეებზე ინფორმაციის მოპოვებასთან დაკავშირებით, რათა მათ ოჯახებსა და ახლობლებს ჰქონდეთ სრულფასოვანი ინფორმაცია შვილების, დედების, ძმების, მამების და ახლობლების შესახებ. ყოველდღიურად იზრდება ბუნებრივი ტოლვილთა რაოდენობა, უკვე გაეროს ოფიციალური მონაცემით 3 მილიონზე მეტმა ადამიანმა დატოვა უკრაინის ტერიტორია, მას შემდეგ რაც 3 კვირის წინ დაიწყო საომარი მოქმედებები, იზრდება მსხვერპლიც, რაც ყველაზე სამწუხაროა, ვრცელდება ახალი ინფორმაცია ბავშვების დაღუპვასთან დაკავშირებით, 108 ბავშვის დაღუპვაზე დაწერენ სხვადასხვა წყაროები და 120-ზე მეტი დაშავებული ბავშვია საომარი მოქმედებების დაწყების შემდეგ. Დიდი მადლობა ბექა პატორაშვილი საუბრობდა ლვოვიდან კურიერის პირდაპირ ეთერში. Ჩვენ ვეღარ ვენდობით არსებულ ინსტიტუტებს, ჩვენ ვერ გვექნება მოლოდინი, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებში ბიუროკრატია ასე სწრაფად შეიცვლება, ამიტომ ახალი გარანტიები უნდა ვეძებოთ. მშვიდობისთვის მოლაპარაკება რუსულ დელეგაციასთან გრძელდება, აცხადებს ზელენსკი. ვიდეო მიმართვაში უკრაინის პრეზიდენტმა დასავლელ ლიდერებს კიდევ ერთხელ მოსთხოვა ჩაკეტონცა. კიდევ რამდენი ადამიანი უნდა მოკლას მტერმა, რომ დასავლელმა ლიდერებმა ჩვენს მოთხოვნებს გასცენ პოზიტიური პასუხი უკრაინის ცის ჩაკეტვაზე, ან მოგცენ თვითმფრინავები, რომლებიც ჩვენს უსაფრთხოებას ასე სჭირდება. Ომი არ მთავრდება, რუსეთის ომის დანაშაულები არ წყდება. რუსეთის ეკონომიკას ჯერ კიდევ შეუძლია ომის მანქანის ამუშავება. ამიტომ საჭიროა ახალი სანქციების პაკეტები. სამყარომ ოფიციალურად უნდა აღიაროს, რომ რუსეთი გახდა ტერორისტის სახელმწიფო. ყველაზე მთავარი კი ისაა, რომ უკრაინამ მეტი მხარდაჭერა უნდა მიიღოს. Უფრო მეტი ვიდრე ახლა ვიღებთ. ანტისაჰაერო თავდაცვითის სისტემები, თვითმფრინავები, ლეტალური იარაღის და საბრძოლო მასალის საკმარისი რაოდენობა, რათა რუსი ოკუპანტების შეჩერება შევძლოთ. მე მივმართე ამერიკის შეერთებულ შტატებს და პასუხისმგებლობის მქონე ყველა სახელმწიფოს, ახალი გაერთიანების, U-24-ის შექმნის საკითხზე, რომელიც გასცემს გარანტიას, რომ ყოველი აგრესორი მიიღებს კოორდინირებულ, სწრაფ და ეფექტიან პასუხს დაუყოვნებლივ და არა ერთი კვირის, ერთი თვის ან წლის შემდეგ. ის პირველ 24 საათში დაიწყებს შეტევას. Ჩვენ ვეღარ ვენდობით არსებულ ინსტიტუტებს, ჩვენ ვერ გვექნება მოლოდინი, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებში ბიუროკრატია ასე სწრაფად შეიცვლება. Ამიტომ ახალი გარანტიები უნდა ვეძებოთ და უნდა შეიქმნას ახალი ინსტრუმენტები. მშვიდობისთვის მოლაპარაკება რუსულ დელეგაციასთან გრძელდება. Ჩემი პრიორიტეტები არის ცხადი, ომის დასრულება, უსაფრთხოების გარანტიები, სუვერენიტეტი, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, გარანტიები და რეალური დაცვა ჩვენი ქვეყნისთვის. სამხედრო დამნაშავე ჯო ბაიდენმა ვლადიმერ პუტინი ამ სიტყვებით პირველად მოიხსენია. აქამდე ადმინისტრაცია თავს არიდებდა ამ ფრაზის გამოყენებას. უკრაინის დახმარება გაიზრდება, ამერიკა განაგრძობს საკითხზე მუშაობას პარტნიორებთან. ჯო ბაიდენს სენატორებმა ოფიციალურად მოუწოდეს გააძლიეროს უკრაინის სამხედრო დახმარება. მეტი ინფორმაციით დავით ნიკურაძე ვაშინგტონიდან. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დღეს ვლადიმირ პუტინს სამხედრო დამნაშავე უწოდა. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჯო ბაიდენი პუტინს სამხედრო დამნაშავედ მოიხსენიებს. იმის მიუხედავად, რომ ასეთ დახასიათებას კონგრესში არ ერიდებიან. პრეზიდენტ ზელენსკის კონგრესში გამოსვლის შემდეგ სენატის რესპუბლიკელებმა პრესკონფერენცია მოიწვიეს და პრეზიდენტს მოუწოდეს უკრაინას კიდევ უფრო მეტი შეიარაღება გადასცეს. მათ შორის ის მოიერიშე თვითმფრინავები, რომელთა ამერიკის შუამავლობით მიწოდების სურვილი პოლონეთმა გამოთქვა. შეერთებულმა შტატებმა უნდა უზრუნველყოს ბევრად მეტი ლეტალური სამხედრო დახმარება, ვიდრე ახლა ვაძლევთ. უნდა გადავცეთ სტინგერები, ჯაველინები, დრონები და რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია მოიერიშე თვითმფრინავები. პრეზიდენტმა ზელენსკიმ თქვა, რომ თვითმფრინავები მისთვის უმთავრესი პრიორიტეტია, რაც ყველაზე მეტად სჭირდება. პოლონეთმა შესთავაზა მიგები, რომელთა მართვაც უკრაინელმა პილოტებმა იციან. პრეზიდენტმა ბაიდენმა კი პირადად დაადო ვეტო ამ თვითმფრინავების უკრაინისთვის მიცემას. პრეზიდენტმა მიგების გადაცემის ნებართვა დღესვე უნდა გასცეს. Კონგრესის წევრებზე მძიმე შთაბეჭდილება მოახდინა და იმოქმედა იმ ვიდეომ, რომელიც მათ პრეზიდენტმა ზელენსკიმ უჩვენა. სენატორმა ბენსასმა განაცხადა, რომ ეს ვიდეო ყველა მშობელმა უნდა ნახოს. Ჩვენ ვიცით ვინ არის ზელენსკი, ვიცით ვინ არიან უკრაინელები, ისინი მშვიდობისთვის იბრძვიან, ვიცით ვინ არის პუტინი, ის ქალებს და ბავშვებს ბომბავს. Შეკითხვა, რომელიც მიმართვის შემდეგ გაჩნდა არის ვინ ვიქნებით ჩვენ. Ვართ სუპერძალა და ზელენსკიმ გამოგვიწვია, რომ ასე ვიმოქმედოთ. ზელენსკის მეტი სჭირდება და რაც ისვრის, ყველაფერი უნდა გაუგზავნოთ. Vladimir Putin is a war criminal. Vladimir Putinis სამხედრო დამნაშავია. არა მხოლოდ ის სერიული სამხედრო დამნაშავია. მან დახოცა უდანაშაულო ქალები და ბავშვები ქალაქ გროზნოში. Დახოცა ათობით ათასი სამოქალაქო პირი ალეპოში. ის გააგრძელებს უდანაშაულო ადამიანების დახოცვას, ვიდრე არ გააჩერებენ. უკრაინისთვის სამხედრო დახმარების გაზრდის შესახებ ადმინისტრაციაში განმარტება გააკეთეს, თუმცა ბევრი ტექნიკური დეტალი არ დაუზუსტებიათ. პრეზიდენტის პრესპიკერმა თქვა, რომ უკრაინას საზენიტო სარაკეტო კომპლექს სტინგერებს აძლევენ, რაც შეეხება დიდ სიმაღლეზე ეფექტურ საზენიტო სარაკეტო კომპლექს S-300-ებს, რომლებიც ზელენსკიმ მოითხოვა ჯემსაკის თქმით, ამერიკა აგრძელებს მუშაობას მოკავშირეებთან და პარტნიორებთან, რათა დახმარების მოცულობა გაიზარდოს, მათ შორის საბჭოთა და რუსული წარმოების საზენიტო სარაკეტო სისტემებთან დაკავშირებით. S-300-ებს ნატოს 3 წევრი სახელმწიფო, ბულგარეთი, სლოვაკეთი და საბერძნეთი იყენებს. მადლობა, ეს იყო დავით ნიკურაძე ვაშინგტონიდან. Უპატიებელი და მიუღებელი ასე აფასებს კრემლი ბაიდენის სიტყვებს, რომ პუტინის სამხედრო დამნაშავეა. ასეთი რიტორიკა მიუღებელი და უპატიებელია განსაკუთრებით იმ ქვეყნის ლიდერისგან, რომლის ბომბებისგან 100,000-ობით ადამიანი დაიღუპა, განაცხადა რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანმა რუსულ სააგენტოსთან ინტერვიუში. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი აცხადებს, რომ პუტინის რეჟიმი თავის სისასტიკის გასამართლებლად მუდმივად იყენებს ეგრეთ წოდებული ცრუდ როშის ოპერაციებს. ჩვენ ეს ნახეთ საქართველოში 2008 წელს, აღმოსავლეთ უკრაინაში 2014 წელს, სირიაში 2018 წელს და ახლა ეს ისევ ხდება უკრაინაში 2022 წელს. კრემლი მუდმივად იგონებს ტყუილებს, რათა დანაშაულის სხვას დააბრალოს და ცდილობს თავისი სისასტიკე გაამართლოს. წერს ბლინკენი. სახელმწიფო მდივანი ტვიტერზე საინფორმაციო ვიდეოსაც აქვეყნებს, რომელშიც ნათქვამია, რომ პუტინის ტყუილები პროგნოზირებადია და მას პასუხისმგებლობა უნდა დააკისროს. ვაშინგტონი უკრაინას დაეხმარება, მაგრამ ბაიდენი არასაფრენი ზონის გამოცხადების შესახებ პოზიციას არ ცვლის. თეთრი სახლის პრესმდივანი ამბობს, რომ შეერთებული შტატების პრეზიდენტი გადაწყვეტილებებს ეროვნული უსაფრთხოების გათვალისწინებით იღებს. He was speaking from his heart and speaking from what he's seen. The president's remarks speak for themselves. President Bidenma თავისი რეზიდენციის კერძო ბიბლიოთეკიდან უყურა პრეზიდენტ ზელენსკის სიტყვით გამოსვლას. ჩვენ ძალიან მჭიდრო კონტაქტი გვაქვს უკრაინელებთან. იმ თვალსაზრისით, რაც ზელენსკიმ თქვა ან მოითხოვა, არაფერი ყოფილა მოულოდნელი. ჩვენო პრეზიდენტი ზელენსკი ვიყოთ, ჩვენც მოვითხოვდით ყველაფერს, რაც შესაძლებელია, რადგან ის უყურებს თავის ქვეყანას და ხალხს, რომელსაც თავს სასტიკად ესხმის პრეზიდენტი პუტინი და რუსეთის ჯარი. მაგრამ პრეზიდენტი ბაიდენი გადაწყვეტილებებს ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების პრიზმიდან იღებს. Როგორც აქამდე გვითქვამს, ეს მოითხოვს ჩვენგან პოტენციურად რუსული თვითმფრინავების ჩამოგდებას, რაც იგივეა ნატომ ჩამოაგდოს რუსული თვითმფრინავები და ჩვენ არ ვართ დაინტერესებული მესამე მსოფლიო ომში შესვლით. Vladimir Putin დასავლეთ სანქციების გამო აკრიტიკებს. რუსეთის პრეზიდენტმა რეგიონების ხელმძღვანელებთან სოციალურ-ეკონომიკური დახმარების შესახებ გამართულ თათბირზე თქვა, რომ უკრაინაში რუსეთის ეგრეთ წოდებული სამხედრო ოპერაცია წარმატებულია. დასავლეთს კი ეკონომიკური სანქციებით რუსეთის სისუსტე და დამოუკიდებელ ქვეყანად ქცევა უნდა. პუტინმა მადლობა გადაუხადა ჩეჩნეთის ლიდერს უკრაინაში მისი ჯარების გაგზავნისთვის. პასუხად კადიროვი ამბობს, რომ რუსეთის პრეზიდენტის ნებისმიერ ბრძანებას შეასრულებს. სამხედრო ოპერაცია უკრაინაში წარმატებულია და ის წინასწარი გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. Ჩვენი სპეციალური ოპერაცია საბაბია დასავლეთის სანქციებისთვის. Დასავლეთის ლიდერები აღარ მალავენ ფაქტს, რომ სანქციები არ არის მიმართული ფიზიკური პირების ან კომპანიების წინააღმდეგ. მათი მიზანია დაარტყა მთელს ჩვენს შიდა ეკონომიკას, რუსეთის ყველა მოქალაქეს. Დასავლეთი შეეცდება დაეყრდნოს ეგრეთ წოდებულ მეხუთე კოლონას. პროდასავლური განწყობის მქონე რუსები ეროვნული მოღალატეები არიან. Ამ ადამიანებს არ შეუძლიათ ხამანწკებისა და გენდერული თავისუფლების გარეშე ცხოვრება. Ჩვენ გვახსოვს, როგორ უჭერდნენ ისინი მხარს ტერორისტებსა და ბანდიტებს სამხრეთ კავკასიაში. Ახლაც სურთ რუსეთის სუსტ დამოკიდებულ ქვეყნად აქციონ. რუსეთი არასოდეს იქნება ასეთ დამცირებულ მდგომარეობაში. Ramzan Akhmatovich კიდევ ერთხელ მინდა გითხრა, რომ შენი სამხედროები, რომლებიც ჩეჩნეთიდან ოპერაციაში მონაწილეობენ, სამშობლოს წინაშე თავიანთ სამხედრო მოვალეობას უმაღლესი ღირსებით ასრულებენ. Vladimir Vladimirovich, ჩვენ არ გვეშინია ეკონომიკური სანქციების. Ჩვენ სწორგზაზე ვდგავართ და მშვიდობას დავამყარებთ უკრაინაში, ისევე როგორც კავკასიაში, რათა უზრუნველყოთ ჩვენი სახელმწიფოს ეკონომიკური და სამხედრო უსაფრთხოება. Დიდი მადლობა, ჩვენ ყოველთვის შევასრულებთ ნებისმიერ ბრძანებას. მოუწოდებ პუტინს დაასრულოს ეს საშინელი ომი. ამის შესახებ კი გერმანიის კანცლერმა ფინეთის პრემიერ-მინისტრთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ოლაფ შოლცის თქმით, უკრაინაში შეჭრის წინააღმდეგია ქვეყნის რუსულენოვანი მოსახლეობაც და სამშობლოს დასაცავად ისინიც იბრძვიან. დიდი შვიდეული საგარეო საქმეთა მინისტრები დღეს უკრაინის საკითხთან დაკავშირებით ონლაინ კონფერენციას გამართავენ. ექვსი ქვეყანა კი დღეს გაეროს უშიშროების საბჭოს საგანგებო შეხვედრის გამართვას ითხოვს. სხდომის მოწვევა შეერთებულმა შტატებმა, გაერთიანებულმა სამეფომ, ფრანგეთმა, ალბანეთმა, ნორვეგიამ და ირლანდიამ მოითხოვეს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბათუმში დღეს პოლონელ კოლეგას უმასპინძლებს. მათეუშ მორავიეცკი საქართველოს ერთდღიანი სამუშაო ვიზიტით ეწვევა. გაიმართება შეხვედრები პირისპირ და გაფართოებულ ფორმატში, რის მერეც მხარეები ერთობლივ განცხადებებს გააკეთებენ. ინფორმაციას ავრცელებს პოლონეთის მთავრობაც. მათი ცნობით შეხვედრის დროს პრემიერ-მინისტრები განიხილავენ რუსული აგრესიის წინააღმდეგ საერთაშორისო თანამეგობრობის ქმედებებს უკრაინაში. ასევე საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ წარდგენილ განცხადს. ორი ქვეყნის ლიდერები ახალ ბულვარში ერთობლივად გახსნიან პრეზიდენტ ლეხ კაჩინსკის ძეგლს. საქართველოს, მოლდოვას და უკრაინის ელჩები ირლანდიის პარლამენტში ევროპის საქმეთა კომიტეტის ხდომაზე დიპლომატები ევროკავშირში გაწევრიანების ოფიციალურ განცხადთან დაკავშირებით მიიწვიეს. დეპუტატებს ელჩებისგან აინტერესებდათ ინფორმაცია უკრაინაში მიმდინარე ომის, ასევე საქართველოსა და მოლდოვაში არსებული ვითარების შესახებ. შეხვედრაზე ითქვა, რომ ირლანდიის პარლამენტი სამივე ქვეყნის წევრობას მხარს დაუჭერს. Moldova and for Georgia and Georgia. სურს გამოვხატო ჩემი სრული მხარდაჭერა მოლდოვასა და საქართველოს მიმართ და ვფიქრობ, რომ მართლაც სამივე ქვეყნის ერთად გაწევრიანება ევროკავშირში ძალზედ მნიშვნელოვანია. ვეთანხმები თქვენ აზრს, რომ საჭიროა ყველას ერთიანად განხილვათ ცალკეულად გამოყოფილი პრიორიტეტების გარეშე. თქვენ როგორც საბჭოთა კავშირის ყოფილ წევრ ქვეყნებს კარგად გესმით არსებული საფრთხეები და გამოწვევები, ხოლო ჩვენი როგორც პარლამენტის და ქვეყნის პოზიციაა სამივე ქვეყნის ევროკავშირში ერთობლივად გაწევრიანება. ირლანდია ძალიან ღატაკი ქვეყანა იყო. 1973 წელს ევროკავშირში გაწევრიანება სამ ქვეყანასთან ერთად მოხდა. ირლანდია, დიდი ბრიტანეთი და დანია. ამჟამად არსებული მწვავე პოლიტიკური სიტუაციის ფონზე გამოხატავს საქართველოს მთავრობისა და ქართველი ხალხის ხმამაღალ და მტკიცე მხარდაჭერას მამაცი უკრაინელი ხალხისა და მათი ღირსეული ხელისუფლების მიმართ. თავისუფლების დამოუკიდებლობისა და ევროპული მომავლისთვის ბრძოლის გზაზე ჩვენ უკრაინელი მეგობრების გვერდით ვდგავართ. ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინას ჩვენს ხელთ არსებულ ყველა საშუალებით. ყველა საერთაშორისო ინსტანციაში, როგორიცაა გაერო, ეუთო, სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო. იმ ფონზე, როდესაც უკრაინის წინააღმდეგ აგრესია კვლავ გრძელდება, საქართველოს რჩება კონვენციური თუ ჰიბრიდული საფრთხეების კიდევ ერთ სამიზნედ რუსეთის მხრიდან, რომელმაც აფხაზეთისა და ცხინვალის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ორი სამხედრო ბაზა უკანონო განათავსა. საქართველოს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის შეტანას 2024 წლისთვის გეგმავდა. თუმცა ახლა შექმნილი რეალობა აღმოჩნდა სტიმული იმისათვის, რომ ევროკავშირისთვის ოფიციალური განაცხადიც სწორედ ახლა მიგვემართა. ევროკავშირის წევრობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანებისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული.